7 ნოემბერს რუსთავი ორზე. ბატონო მიძინა, ნამეტანი შეგვიშნა ვიღაცამ ბავში. ეს იყო. გამოუხადებოდიში. ეს არის გაქსუებულთა ტრიუმვირატი, ჩემი ფეხი არ იქნება ამ კორპუსებში მეორე. ბრავო! უი! ეს რა პაგრიშკები გიყრიათ? სახლია თუ ორგანიზაცია? შენ არეულობა გაქვს, არეულობას გეკმა, ჩემი დედას მიწავა. პარასკევს ვანო შოუს დამთავრებისთანავე. დილამშვიდობისო, მეზობლებო! გაქსუებულებო, მატყუარებო! სასწრაფოდ გამოდით და იქცა ქვეყანა. ქერი სუბარი,